საქართველოში საგანგებოდ ჩამოსული ევროპარლამენტარი ანა ფოტიგა მიხეილ სააკაშვილის ციხეში მონახულებას ამ დრომდე უშედეგოდ ელოდება. სამწუხაროა, რომ საქართველოს მთავრობის მხრიდან კეთილი ნებისა და გამჭვირვალობის ნაკლებობაა. ასე ეხმაურება ევროპარლამენტარი იუსტიციის სამინისტროს უარს ციხეში შესვლის ნებართვაზე. ფოტიგა წერს, რომ მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობასა და სიცოცხლეზე სრული პასუხისმგებლობა საქართველოს მთავრობას ეკისრება. მომხდარის გამო ოპოზიცია შეშფოთებას გამოთქვამს. პარლამენტში ოპოზიციონერმა ლიდერებმა საგანგებო განცხადება გააკეთეს და თქვეს, რომ ხელისუფლება დასავლეთს უკვე ღიად უპირისპირდება. მათივე ინფორმაციით ამ დღეებში საქართველოში ევროპარლამენტის კიდევ ერთი დელეგაცია ჩამოვა. გუშინ საგანგებო ვიზიტით საქართველოში ჩამოვიდა ევროპარლამენტარი, ძალიან დიდი მნიშვნელოვანი თავისუფლებისთვის ბრძოლის ბიოგრაფიის მქონე ანა ფოტიგა. ხელისუფლებამ ძალიან უხეშად და შეურაცხყოფელად მას უარი უთხრა ყველანაირი კანონდარღვევით და ჩვენი პარტნიორებით მთლიანად დასავლეთის და ევროკავშირის შეურაცხყოფით მან უარი უთხრა შესვლაზე ადამიანთან, რომლის სიცოცხლის ჯანმრთელობის უფლება არის დღეს გათელილი. ქართულმა ოცნებამ თავად აირჩია ის გზა, რომელიც გაგრძელდება აუცილებლად ჩვენი გამარჯვებით და დღეიდან იწყება ძალიან აქტიური ბრძოლა ჩვენი ევროპელი მეგობრების მხრიდან იმისთვის, რომ ჩვენ ერთი გადავარჩინოთ, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე და ჯანმრთელობა, მაგრამ არა მხოლოდ დავიცვათ პირველ რიგში, და ეს არის ჩვენი ამოცანა, რომ ჩვენ დავიცვათ ამ ქვეყნის ევროპული მომავალი. დღითი დღე ივანიშვილის რეჟიმის საკუთარი სისასტიკით უფრო და უფრო ემსგავსება ლუკაშენკოს ბელორუს, პუტინის რუსეთს და უკვე ღიად აქცია ზურგი დასავლეთს, უკვე ძალიან ცხადია მათი ანტიდასავლურობა. ახლა ნამდვილად ყველა უნდა დავდგეთ ერთად, იმიტომ რომ გადასარჩენია ორი ადამიანის სიცოცხლე და გადასარჩენია ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობა და ჩვენი ქვეყნის ნორმალური მომავალი. თუკი ხელისუფლებას არაფერი აქვს დასამალი იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება საპატიმროში, მაშინ მისთვის პირიქით ეს იქნებოდა შესაძლებლობა, რომ მიუკერძებელი და ძალიან მაღალი პროფილის მქონე სტუმრისთვის ეჩვენებინა და ერთხელ და სამუდამოდ წერტილი დაესვა ამ რთული ვითარებისთვის, როდესაც არსებობს განსხვავებული მოსაზრება. მაგრამ მან ეს არ გააკეთა. როდესაც ციხე დახურულია მონიტორინგისთვის, ეს არის მტკიცებულება იმისა, რომ იქ ცუდი რაღაც. მე ამჯერა ოცნების მორალის, მე ამჯერა რომ მათ ეს სწორია და არასწორია, როგორც მინიმუმ პრაგმატიზმის იმედი მაინც ქონდა, რომ საკუთარი ძალაუფლების შესანარჩუნებლად, რაიმე სახის შესანარჩუნებლად მაინც ეცდებოდნენ ცოტა ნორმალურად მოქცეულიყვნენ. უკანასკნელ ქცევებს ესეც კი აღარ ეთყობა, მგონია რომ მათვისვე უარესი ასეთ ქმედებებს თუ გააგრძელებენ, მგონია რომ კარგია თუ დასავლეთიც გაიგებს რანაირ ტიპის სახელმწიფოსთან, რანაირ ტიპის მთავრობასთან, უფრო სწორად აქ დღეს მას შეხება. რატო შეიძლება ეს ეკრა რეჟიმის ყველას გესმის, რომ როგორი მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურის ვიზიტს არ უნდა ყოფილიყო, მისი შესვლა ციხეში პოლიტპატიმამ სააკაშვილთან ავტომატურად არ წყვიტავდა პრობლემას, ეს არ გამოიწვევდა განთავისუფლებას სააკაშვილის, მაგრამ ჩემი ღრმა რწმენაა, რომ წლებია და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ივანიშვილის რეჟიმი ნაბიჯ-ნაბიჯ აჩვევს ქართულ საზოგადოებას იმას, რომ ჩვენ გადავინაცვლეთ იმ ქვეყნების რიგიდან, რომელსაც სურს, რომ თავისუფალ სამყაროს სრულ პირებად წევრი იყოს, მეორე ჯგუფში ქვეყნების, რომელიც არიან პუტინის რუსეთის ფარვატერში. ქართულ ოცნებაში ვარაუდობენ, რომ ევროპარლამენტარს უარი იუსტიციის სამინისტრომ შესაძლოა ტექნიკური მიზეზის გამო უთხრა. მართველი გუნდი ირწმუნება, რომ დასამალი არაფერია. აქ ის შემთხვევა არ არის, როდესაც ვინმეს რამეს უმალავენ და აქედან გამომდინარე ამ მიზეზის გამო შეიძლება უარი ყოფილიყო ნათქვამი. ასეთი შემთხვევა რომ ნამდვილად არ არის, ამას მოწმობს პრინციპში აი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და ახლაც როგორი აქტიურია ამ შემთხვევაში მონახულების რეჟიმიც, შეხვედრებიც და ყველაფერი სხვა. აქ რომ ქონდეთ შემთხვევა, როდესაც არ ვიცი, მიკერძოებულად ხდება არჩევა, ვინ შევა და ვინ არ შევა, ამ შემთხვევაში კიდევ ლოგიკა ექნებოდა ამ შემთხვევაში ამ კითხვების გაჩენას, მაგრამ ასე ხო არ გვაქვს შემთხვევა რა. მიხეილ სააკაშვილი უკვე 44 დღეა შიმშილობს. ექსპრეზიდენტი ამ დრომდე ძალაში ტოვებს მოთხოვნას სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანასთან დაკავშირებით. შესაძლო რისკებზე საუბრობს მშავდებული სპირადი ექიმი. ნიკოლო წყიბშიძის ინფორმაციით სააკაშვილს პერიოდულად აქვს წნევის ცვალებადობა, რაც მის
მისი ჯამთველობისთვის საფრთხეს წარმოადგენს. ექიმი ამბობს, რომ გლდანის ციხის სამკურნალო დაწესებულებაში მესამე პრეზიდენტის მკურნალობას სათანადოდ ვერ უზრუნველყოფენ. Президент скона проблема с невастан накавширებით. Ну, ამ საღამოს დალეგური და არაუშავს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ და არ ვიცი ქართულად როგორ შეიძლება ქართულად სულაც ლაპარაკო. ამის გაგზავნება ეს მკურნალობა შეუძლებელია. ყოველდღე იქნება უარეს და უარეს. ადამიანი შიმშილობს, ხო? ჭირდება მკურნალობა. არც ერთი არ შიმშილობას წვითავს. მკურნალობა არ მიმდინარეობს. ეს დაწესებულება არ არის ავადმყოფო და როგორ უნდა მოვლოდოთ რამე კარგ შედეგს. ექიმის მსგავსად მიხეილ სააკაშვილის თანაგუნდელი ეკა ხერხეულიძე ამბობს, რომ მესამე პრეზიდენტი არა ციხის სავადმყოფოში, არამედ ჩვეულებრივ საკანში იმყოფება. ნაციონალური მოძრაობის წევრი ამბობს, რომ დაწესებულებაში, სადაც სააკაშვილი იმყოფება, სამედიცინო დახმარების გაწევა შეუძლებელია. ასევე არსებობს კითხვები ექს-პრეზიდენტის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ქართულ ოცნებაში კი ირწმუნებიან, რომ მსჯავრდებული მესამე პრეზიდენტის სიცოცხლეს გლდანის ციხის სავადმყოფოში არანაირი საფრთხე არ ემუქრება. ერთი ადამიანი იცავს თუ რამდენი იცავს და რა ფორმით არის დაცვა უზრუნველყოფილი, ეს სხვათა შორის იმაზე არ არის მხოლოდ დამოკიდებული, რამდენი ადამიანი ზის უშუალოდ პალატასთან. მეთვალყურეობ. ამ საჭიროებას ერთი იქნება თუ 30 იქნება, ამას განაპირობებს კონკრეტული ვითარება. მათ შორის რასაკვირველია ის, რომ მიმდინარეობს მაგალითად გადაადგილებაზე ჩვეულებრივ კონტროლი არის დაწესებული თვითონ შენობაში, ხო? თან ესე არ ეგონოს ვინმეს, რომ ეს არის შენობა, სადაც მთელი ყველა პატიმარი ასე ვთქვათ, იქ არის და რაც ბუნტი რა საერთოდ კავშირშია იმ შენობასთან. ის ცალკე შენობაა, რომელშიც არიან მხოლოდ ავადმყოფობის გამო გადაყვანილი პატიმრები. მიხეილ სააკაშვილი რუსთავის ციხიდან გლდანის 18 სამკურნალო დაწესებულებაში 8 ნოემბერს გადაიყვანეს. მაშინ საშელახსრულების სამინისტრომ თქვა, რომ სააკაშვილის გადაყვანა მისი ნებით განხორციელდა. უწყებამ ამის ამსახველი კადრებიც გაასაჯაროვა, თუმცა სააკაშვილი ამტკიცებდა, რომ ის მოატყუეს, უთხრეს, რომ სამოქალაქო კლინიკაში გადაყავდათ. რეალურად კი გლდანის ციხის სავადმყოფოში მიიყვანეს. ორი დღის წინ კი პენიტენციურმა სამსახურმა თავად გაავრცელა მძიმე კადრები, დანაც ირკვევა, რომ სააკაშვილი გლდანის ციხის ჰოსპიტალში მოტყუებით და ძალის გამოყენებით გადაიყვანეს. ვიდეო მასალაში კარგად ჩანს, რომ მსჯავრდებული ექს-პრეზიდენტი სასწრაფო დახმარების მანქანიდან რამდენიმე ადამიანს ძალის გამოყენებით გადმოჰყავს. მიათრევენ დერეფანში და შეყავთ სამკურნალო დაწესებულებაში. კადრებში ასევე ჩანს, რომ მომხდარის გამო გაბრაზებული სააკაშვილი ბადრაკს ეჩხუბება და სამედიცინო ინვენტარს აზიანებს. პატიმარი პრეზიდენტის მიმართ მსგავს მოპყრობაში საგანგაშოს ვერაფერს ხედავს ხელისუფლება.